მოგესალმებით. მეგობრებო, დღეს ჩვენ გავაგრძელებთ იმ პრეზენტაციას, რაც წინათ დაწყეთ. ეს არის ანატოლი უნევსკის ჰუმუსის პრეზენტაცია. მაშინ განვიხილეთ კონკრეტულად ჰუმუსის თემა, ახლა უნდა გადავიდეთ მარკეტინგის სტრატეგიაზე. მე მელა გავყვები ამ სლაიდებს, მაშინ ასევე ახლა უშვით სლაიდზე, როგორც კი არა 4-ნოვანი სლაიდი გვაქვს, იმიტომ რომ ჩაკოტარიას არ მოვკვდი ფესენაზე. თუმცა როგორც გამოდგა ყველანაირად ჩვეულებრივად ნახავთ როგორც ყველა დანარჩენი მასალა რა გვიჭირდება ხო სკაიერ კომენტს პლატფორმასთან დაკავშირებით. ესე იგი მარკეტინგის სტრატეგია რას ნიშნავს გადავიდეთ ფილოთ ხო სასუფთა დონეზეც არის კომპანიები ბიომრეგულირების და ამ კონფლიქტის შესახებ მასალ ბაზარი რა თქმა უნდა მოგეხსენებათ რომ სოფლიოში არსებობს ამ ბაზარი იგი ყველანაირად ამელი ანტონი ხალხის მიერ და ზოგადად სპეციალისტების მიერ ამ ბაზარს სწორედ ახლის პირველი ბაზარი სახელწოდებით არის ეს პირველი ნაწილი და რომ ბაზრის მიხედვით 2000 ფასს 200 მილიარდი დოლარია. იყო ესე იგი ვარ ეს ხარისხი ბაზრის ბლოკში ხლიანად. ნაცნობობა ნიშნავს ფასის მოთხოვნას ხო სასუფის. სოფლიო სასუფზე ნულების დას სტიმულირებს კონკრეტულ სპარსეთის რეგიონში. ესე იგი ეხლა კონკრეტულად ნულება სადაც უნდა მოიწყოს ეს იქნება ტერიტორიაზე. თქვენ კარფატის ჩვენამდე ვისაუბრეთ, რომ იქ მილიმა შეიძლება აქვს პოპულაციაში გენერი ტერიტორია, ნუ იჯარი მოდო უნდა იქ უნდა გაფორმდეს ამ გონოს თარებას ჩვენამდე ფილოს ზონაზე ვიყავთ. ეს მითია დაკში. თუმცა იქ ქრიშიანი სუსილა ფაქტურად უდაბნოა და აი სწორედ ბალანსთან ის განსხვავებული როგორც სტრატეგიული ეფექტი განვითარდა და ამ აი ეს ტერიტორია წარმოებს ანუ წარმოებს და უნდა აღშენდეს დღეს ახლა დავიდენად შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრებთ რას ნიშნავს ფიქის ბაზარი რომ დაწოლეთ ახლა ესე იგი, ორგანული ის რაოდენობის პროგნოზით ზოგადად არსებობს ორგანული სასუქი, მისი რაოდენობა ასე ვთქვათ, გმოთვლილია. მე მოდის ასეთი თარგმა, როდესაც რუსული მაქვს თარგმასო ცოტა ხო? ესე იგი, ნადეული სასუქი და მინიმალური ბაზარი ყოველწლიურად უნდა გაიზარდოს 10%-ით. ასეთი პროგნოზია ინასწარმე, რომ სასუფთა ბაზარი გაზრდება მოდელობით ყოველწლიურად 10%-ით. იგი მოთხოვდა ბაზრის რაოდენობა უფრო და უფრო მეტყველებს ყოველწლიურად. დღეს მთელი მოძრაობა უფრო ფრთხო სასარგებლო და მიკროორგანიზმები ცავსე აუცილებელი პროდუქტებისათვის. აქ ახალს ამბობენ, კარგად ვიცით, მოთხოვნა დღეს ბიოლოგიაში და ბიოსაკუთრებაზე ძალიან დიდი ხნის და აკადემიკური თამაზები და დღეს თქვი ამის კერები სწორედ აქედან პროგნოზები გადაგვიგული ხო? კი ბატონო, შემდეგ ესე იგი მომხმარებლის ცნება ნახავს როგორ და მომხმარებელი ამ პროდუქტის მიმართ იცვლება და იქნება ორგანულ პროდუქტებზე მოთხოვნა რაც ის მოგება სასუფთა დაყიდვიდან კლიენტობაში. კლიენტობაში მოვლენთ პოპულარ ბაზარს, ხო? ძელ ბაზარს, სასუფთის ბაზარი არსებობს. ფაქტია ის, რომ მოგების ზრდით დაყიდვები უფრო მეტი არის მოთხოვნის იზრდება ასტიმულირების ადამიანებს და ზოგადად ისაც ის რომ მოთხოვნა იზრდება და ასე თქო პროგნოზის მიხედვით ყოველწლიური ზრდა იყოს. ხო? კარგი გადავიდეთ სერტიფიკაციაზე. რას ნიშნავს სერტიფიკაცია?
ესე ყველა დოკუმენტი მიღება ორგანიზაციაში მოკაწერია, ხო? ამ ორგანიზაციაში უნდა მოხდეს ყველა დასაშვები დოკუმენტაცია. დამოუკიდებელი სერტიფიცირება, დამოუკიდებელი სერტიფიცირება მიიღება სხვადასხვა უფლებული მიწათმოქმედების ხარისხით. იგი სამსახურში გაიცემა აი ამ მიწაზე განვითარებული თუ მოყვანილი მეურნეობის ხარისხის შესახებ სერტიფიკატის გაცემა არის აუცილებელი. იმიტომ რომ ეს ხარისხი დაფიქსირდება. როგორ უნდა დაფიქსირდეს ადამიანები კონკრეტულად კომისია ფაქტორი ვიქნება სხვა, ხო? ესე იგი ამ სერტიფიკაცია ეხება სწორედ ამას, რომ ამ ორგანიზაციასაც და აი ეს დამოკიდებულ სერტიფიკაციის ორგანიზაციას გასცემს სერტიფიკატი, თუ კი მათ გამოცარი აღნიშნული ლოგოები. ეს ევროპის ორგანიზაციები, აი ხოლმე ეს ის ორგანიზაციები იმისა და ჩინეთის ამგვარი, ხო? ამიტომ ეს სამი სახის სერტიფიკატი რაც აღიარებული სერტიფიკატებია ბიომრავალი ორგანიზმის დაკავშირებით, ეს უნდა იყოს, ესე იგი ამ პროდუქტმა, რომელიც გომოსი იქნება მოყვანილი, ეს სერტიფიკაცია უნდა მიიღოს. მეხუთეთ. ესე იგი, კადრების მარკეტინგის ნაწილს ძალიან თამაშობს კადრები. ეხლა რა არის კადრებთან დაკავშირებით აგებული? რომ კადრები გაყიდვისა და მარკეტინგის კადრების ფორმირებას ახდენს. ეს ერთი და მეორე სადისტრიბუციო პროცესის შექმნას და დამუშავებას გააკეთებს. ნუ დისტრიბუციას აქვს თავისი პრაისები და აი ეს არის გასაკეთებელი კიდე. აქ არის რომელიც ჯერ არ არის დაწყებული, კარგად იზრდება ეს თემა. კონკრეტულ სფერი ადამიანის და ის პოზიტივში შესაძლებელი იქნება ალბათ ორი თვის შემდეგ. შემდეგ პერიოდში აბარაკი მაგრამ ეს დაგვაქვს ეს პრეზენტაცია ჩაგვეტა. ხო? კარგი. ახლა გადავიდეთ კაპიტალზე. ესე იგი, ნუ შემთხვევაში უნდა გაიქროს პირობები და კონტრაქტი პირობების შემთხვევაში და უნდა დადასტურდეს ღირებული და ტარიფები გადაზიდოს დაკავშირებით ახლიდან. თუ კი ჩვენ დავაუბრებთ, რომ გლობუსის პირობები უნდა მოხდეს პლატფორმიდან, რა თქმა უნდა, ეს პროექტი იყოს უკვე განსაზღვრული წარმოებული პარტიკულარ პროდუქტის ღირებულებაში. ცალკე გზა არიცით როგორ იქნება აქ წერია ცალკე. ჩვენ ვიცოდეთ, რომ ეს ორი საკითხი ამ კაპიტალის სამსახურ უნდა მოაყვანოს. შეიძლება უკვე მოგვიწევთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ასე გვაცნობენ გეგმას, ხო? თუ გაყიდვით დაკავშირებით ეს გაგებული, რომ დაიწეროს პირობები და კონტრაქტი, აპირდებს როგორი უნდა იყოს კონტრაქტი და დადასტურდეს ღირებულება თვითებისა, რომელიც რეზიდენტის ხლიდან მომწოდებული მოყვარებლამდე ეს ამასაც ფასებია. Мы фигуров регулярно ещё здесь мы вот и вот перкетку там чем мы заходит там вот акция амет, ну. Шендек а хება გამსახოთ. განისახოთ საკეთი სამ ვარიანტად. Ну, а мы сегодня фасовка энергии. Та фасон სამი ვარიანტი. Ну, заходит да гави. Хо. Эсэй გასაყიდულების ასები გასაყიდი როგორ უნდა იყოს ბაზარზე და შემდეგ პირობები ექსკლუზიური ბაზა ექსკლუზიური დაიწეროს პირობები ექსკლუზიური შემსრულებელი ფანაში და რაღაც ნაწილია ადამიანი გააჩნია აკეთებს ალბათ ამ ექსკლუზიური ლაპარაკი რაშუნა გაიწერო პირობები და შემთხვევაში ხა ექსკლუზივობა ამათო ორგანიზაციული დიუბიეს ამაზე აპარატი ასევე ელოს მარკეტული ხარჯი და დისტრიბუციისათვის ხო ეს აკუთათ მნიშვნელოვანია რეალურად დისტრიბუციის ინტერესები უნდა გაიყიდოს ამიტომ ეს საკითხია
ესე იგი. ხა, გაიწევთ რეკლამის ბიუჯეტი პირველი წლისთვის. მარკეტინგის ბიუჯეტი. გაიწევთ რეკლამის ბიუჯეტი პირველი წლისთვის. მეორე, მუშაობთ დიზაინის ეტიკეტების სამი ტიპის რეზულტატებზე, შეგუნებით ეფუტვაზე. ხო, სამი ტიპის ეფუტვაზე. და დაუშვათ დიზაინის სამი კარბონების ეფუტვის და მართვის არა საიტის რაზაბუნებაზე სადა საიტი ანუ ქარხანა სადაც ალ ქარხანა ება წარმოებას ეკრება თავისი და თავისი საიტი წარმოებას ეს არის ეტიკეტების განცდა სამი ტიპის დაფასებულ პროდუქტზე და სარეკლამო ბიუჯეტია კიდევ გასაწევი ერთი პლუსით ხო კი ბატონო ახლა დიზაინი და მარკეტინგი ისე რა უნდა გაკეთდეს დამუშავების პლატების ბეჭდა სოციალური ფონდის შექმნა და მართვა და გამოფენების ორგანიზება ესე იგი ჯერ გამოფენაზე არ არის პროდუქცია და ამიტომ აი ეს გაკეთება ბუკლეტები სოციალური ფონდების ქვეყნება და ასე შემდეგ გამოფენების და პრეზენტაციების არის ისეთებიც საშუალებებს ჩვენ კონკრეტულად ამბობთ კონკრეტულად შემდეგ ბრენდის კომპეტენცია ბაზარს ნიშნავს ესე იგი ბრენდის კომპეტენცია ბაზარს ნიშნავს რომ პირველი საკუთარ მიწას სცენარესთან სიყვარული უნდა კონდეს ნატურალური მოსავალი უნდა მიიყვანოს პროდუქტის საფრთხეა პროფესიონალური კომანდა ეკოლოგიურია. ეს იქნება ესე კომუნიკაციის კომუნიკაციაში ბაზარზე. კიდე ხო პროდუქტის კომუნიკაცია ბაზარზე. ნატურალური ბიო სასუქი, მიკრო და მაკრო ელემენტებით მაკრო და მიკრო ესა ბოდიში მაკრო ბიო სასუქი, მაკრო და მიკრო ელემენტები და ეს არის პირველი. შემდეგ მისათვის მისატოლობა, სატოლობის ფასები იქნება და მაღალობა პროდუქტის. აქ არის პროდუქტი უკვე ლაპარაკი, ხო? და შემდეგი კომპლიკაცია არის პროდუქტი და ბაზარი. ისე აქ წერია უნიკალური მუშაობის შემოგება, გარანტირებული ხარისხი და რეპუტაციები მაღალი ეფექტური მოსავლის გამოებისა და გამოყენებისთვის. კომენტარები. კი ბატონო. ახლა ჩვენ დავიდეთ მეკობრებო. ხოთ. ალექსანდრე აა გავრიშკინი ეს გახლავთ მენეჯერი, ეს და წეს. ეს გავრიშკ მენეჯერი. ესე იგი მენეჯერი რას გწევენ კონკრეტულად ამ ნაწილში. ეს არის მეკობრებო. ახლავე მენეჯერ კომენეჯერი მაქვს ახლავე ნუ ესე იგი ქვე შეგვიძლია ინვესტიცია გააკეთოთ ბიოსფერის კლასტერის შექმნაში პროდუქცია უტერას წარმოებები და პროდუქცია უტერას წარმოებებში მიიღოთ 60% ყოველწლიური მოგება აი ეს დავის წინა შეხვედრა ჩვენ პირველი ეს იყო ესე იგი რა ოდებს კომპანია რომ თქვენ შეგძლოთ გახდეთ ინვესტორი ბიოსფერის კლასტერის შექმნაში. აი ხლა იქნება ყველაფერი, ხო? და პროდუქცია რომელიც ამ ბიოსფეროს ერთება, ეს არის უტერას სახელწოდებით. ამ უტერას წარმოებებში ხდები ინვესტორი და აქედან გამომდინარე წმურის 60% მოგება შეგიძლიათ მიიღოთ ყოველწლიურად. მოგებია, ხო? ყოველწლიურად. ახლა პროექტის ფინანსება შეგვიძლია არის 20 მილიონი დოლარი. ნუ დოლარამ ასე უნდა თქვა, ხო? 20 მილიონი დოლარი. დაფინანსება შეიძლება ამას. და თანხები თვითონ დაგუფილია სამკეთებად. თვითონ კაცზე არის განსაზღვრული რაოდენობა, აი ახლა შეზღუდული რაოდენობა არის ლოტები.
მის შესახებ შეგვიძლია ნებისმიერ ამას ხო? მოდით ახლა დავიწყოთ ეს ცხრილი ამ ჩვენ გვაქვს ეტაპი სამაგ უბრალოდ ხო? აი პირველ ეტაპზე ახლა პირველ ეტაპზე და მეგობრებო პირველ ეტაპზე და ისაც აღვნიშნე რომ პირველ ეტაპზე მიიღეს მონაწილეობა უნდა იყოს ინდივიდუალური ოფიციალური კარტები ახლა ეს არ ეხება და ინვესტიციები იწყება მეგობრებო 5000 დოლარი როგორც გავარკვიეთ ხო? ესე იგი 5000 20 50 1000 ეს პაკეტებია 5000 ია მინიმუმი რა შეიძლება აი ამ ლოტების თანხას ლოტები ის პაკეტებს ეს არის ერთჯერადი გადახდის შენ გიხდი კომპანია აი ამ წინ მოგიწევა ვილაპარაკეთ ძლიერი მოგიწევა 60000 გიხდის 100000 შემთხვევაში თუ გაგშენ ეს პაკეტი ნაბეჭდ 50000 გიხდის თუ გაგ 50000 დოლარის ნაბეჭდი 20000 დოლარის გიხდის 30% ესაც დოლარის გიხდის 45% და 5000 დოლარიდან 40% ყოველწლიური მოგებიდან უხდის აი ამ იურიდიულ ან ორგანიზაციას ან პირველ ფიზიკურ ფეს. თუ მაგალითად მოგება წლიური მოგება 18% იქნება. ხო, ესე იგი ამ წლიური მოგებიდან იქნება ნახევარი ეკვივალენტი დოლარში ჩვენები. თუ მაგალითად პირველი მოგება 30%, ხო? ეს არის 18% აქედან, ეს ადამიანს 18% და ნიჭი გამოდის 18000 დოლარი. მეხუთე, ესე იგი, კიდევ ამბობ, თუ არის 50% მოგება და მეტი არ არის დაფოთებია, ხო? თუ მოგება 30% და არა 100% და 200-300, შეიძლება პირველი 30%. ესე იგი, პრიმური პროცენტი დაანგარიშებულია თვითონ თანხაზე, მაგასაც აღვნიშნეთ მინიმალური 1000 დოლარზე. დაანგარიშებული არის 12% და 12% გამოდის 600 დოლარი. აი ეს არის მოგების პროცენტი, რომელსაც ის კომპანია. აქ არის მოგებრებო ერთჯერად შეფასებაზე საუბარი. ოდესაც პირველ სექტემბერს უნდა იყოს რეგისტრირებული ახა უნდა იყოს პლატფორმაზე და ამ პლატფორმიდან გადაიყვანა კომპანია იმ მეორე პლატფორმაზე, სადაც კომუსის პლატფორმაა. ჩვენ ახლა კომუსის პლატფორმიდან არიცხავს ევროპულად, ამიტომ ამ პლატფორმიდან წავალიქებს თანხები. Ну ეს არის ახალი ინვესტიცია, ახლა გადაიყვანა შემდეგ გრაფიკზე. მეორე ეტაპი ნიშნავს რას? მეორე ეტაპზეც არის ერთჯერადი გადახდა და არის გადაბადების გადახდაც. გადაბადების გადახდა. აი ამ პაკეტს შეგიძლიათ ეს პაკეტებიცაც არის 100-იანი, 50-იანი, 20-იანი, 50-იანი. რა ხარ იგი 2000 დოლარიც და 1000 დოლარიც ეს ძალიან კარგია. და რა თქმა უნდა, აი ამ მას რომ შეიძლება ხო ამ ეს ნიშნავს რომ შენ ერთჯერადი გადახდის ეს გაგეს პროცენტები მეური მოგებიდან და გადაბადებით გადახდისას 20% გაქვს. ნუ შედარებით ნაკლებია. 2-2.3% არის ნაკლები. გადაბადების შემთხვევაში. თუ მაგალითად ადამიანებს არის რომ დღეს გადაბადებით იტანოს 1000, 2000, 5000, 10000. ესე იგი შეაქვს ნაწილი, რამდენია გადაბადება ნახავთ აქეთ 5 თვია თუ რამდენი და ამის მიხედვით შემდეგი როცა მოგებას დაბოდებით ამას იქნება 1 წელი 2 წელი გეტყვი აქ უკვდეს ვერავარ დაბული ბოლომდე ამიტომ აი ამ პროცესებს უნდა შეხედოთ ამ პროცესებს მიხედვით მიიღეთ აყობრივად ამას ამ პროცესებს და ნახაში გამოდის ეს მაგალითად წლიური 4 დოლარი გამოდის როგორ ახლა 18 როგორ 525 და ნუ ახლა 5600 დოლარი არის აქ არის მაგრამ მეორე მაგრამ ჯერ არის პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი. აი ეს უნდა გაკეთდეს პირველი ეტაპი, როგორც მე ვიცი. ვისაც აქვს რომ გაკეთდეს ეს პირველი ეტაპი, ეს უნდა იყოს. მეორე ეტაპი, რომელიც შეიძლება ჯერ არ ვიცით, მაგრამ უკვე მეორე ეტაპი შეგვიძლია ამის გაკეთება. აი ამის. აქ არის პირველზე ერთი ეტაპი. რა თქმა უნდა ეს ერთი ეტაპი ის უფრო მოკლეა, არ შეგვიძლია, მაგრამ ნუ
რაც არის აი ყურასაც შეფერა. აქ თან განსხვავება ეს პაკეტები ხა ლოტები ქნა აი ამას ლოტი მაგ დაწერია ლოტი ან ეს პაკეტი ესე იგი ლოტები ხავდება საგან რა თანხის მოდელობით ინვესტიციის თანხის მოდელობით არის შეგდებ განსხვავებით სხვადასხვა და პროცენტული შემოსავალი აი ხება პროცენტული მოხდება სახელი განსხვავდება იმის და რა გაკეთებული რა პროცენტში გაქვს როგორი გაკეთებული მის მიხედვით შეიძლება დაანგარიშება ხო რაც უფრო მეტია მოდის თანხა ეს თანხა რაც უფრო მეტია მით უფრო მაღალია პროცენტი ინვესტორის მოგებული კომპანიის ნუ ეს ჩვენ დავილაპარაკეთ მაგრამ აქ არის გაშიფრული თეორიული რაც უფრო მაღალია პირველი აუდიტის შესვლა იგი თუ შეხვედრი მოიცავს პირველი სექტემბრიდან ხო პირველ სექტემბრიდან თუ ეს არის მაღალი 100,000 ხო გაკეთეთ 100,000 ესე იგი პირველ ეს ის უფრო მაღალი მაღალი პროცენტი მაგდა განსხვავების ხო რაც უფრო ადრე ამ ماشي რა ქვია ეტაპი და შესული პირველი ეტაპზე მით უფრო მაღალია პროცენტი ინვესტიციის მოგებიდან პრიმური. რა თქმა უნდა, შეიძლება ხო? აი ამ ლოტებს შეუძლია იყვნენ ესე იგი შეიძლება იყოს შეძენილი ერთჯერადად გადახდით ან გადადების გადახდით. წეღარაც ვიპარაკეთ ხო? და ერთჯერ თუ გადამხდით შეიძლება გამატებით. და ერთჯერად ინვესტიციებით შეთავაზებ არის უფრო მაღალი პროცენტი მოგებიდან. ხოდა თუ დახეთ, ეს არის ერთჯერადი, აი ეს ცხრილი არის ერთჯერადი. რა თქმა უნდა, პროცენტებიც მაღალი 55, 50, აქ არის 55, 57. აქ არის 1200, აქ არის 1600, ხო? იგივე მინიმალური $1000 და $90 და $4, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, აქ ეს არის დასკვნა იმებში. რაც წავიკითხე, ხო, გადავიდეთ. როდის არის დაგეგმილი ვადა? დაგეგმილი ვადა მოგების მიღებისათვის რა არის? ესე იგი, ერთი წელს ნახეთ, ეს გოც ამ და ზაფხულში ეს ფორმულა პროცესა. ერთი წლის მერე წარმოების გაშვებიდან. ეხლა ნახეთ, ნიშნავს ეს. და პროდუქტის რეალიზაცია დაიწყება. ჯერ წარმოება დაწყებული არ არის. ესე იგი, ახლა შეგვიძლია 20 მილიონი დოლარი. ანუ ტერიტორიული ინვესტიციები და წარმოების შეგובה დაიწყონ. ამობენ წარმოების შეგובה არ მოიწეს. ძალიან დიდ აქტივად კეთდება რაღაცები. მაგრამ ერთი ორი წელი მოკლედ განსაზღვრული ყველაფრისთვის, რომ ერთი წელი დაგავიდეს მოვლენა ერთ წელწადში მოვა და განსაცა გიწესო. ერთ წელწადში გავიდეს წარმოების გაშვების პროცესიდან. დაიშვა წარმოება, დაიწყო ბონუსის მუშაობა, იქიდან წელი დაგავიდესო და ასევე რეალიზაციიდანაც. ორივე შეთავაზებადი უნდა იყოს. აი მაშინ არის მოდი იმის, ვინც აკეთებს ინვესტიციებს. აი ამ პროცესების დაანგარიშვა მაშინ უკეთება. მანამდე ასეთი დაანგარიშებას. ამიტომ თქვენ მოგიყვარი გაშიფრული ყველაფერი. შემდეგ ხო, ნუ მიგითხრათ კონკრეტულად როს არის დაგეგმილი. ეხლა გადავიდეთ მას ნიშნავს $5000. პირველ ეტაპი არის გამოცხადებულია ჩვენ ვაწყდებთო პირველ ეტაპს გახსნილად. და ეს ყველაფერი ოფლაინში იქნება, ეს არის ოფლაინში, მოველი ოფლაინში. ხა რა პირობებია ამ პირველ ეტაპს გახსნილად აწყდებენ? ჯერ ადგილები არის $5000 და აი ეს პაკეტები გაჩვენეთ, ხო? გაშვება ფუნქციონირებიდან. როდესაც აი ეს მოტები იქნება პლატფორმაზე ასეთი პროცენტებით არ იქნება. ესე იგი, გაშვები და ფუნქციონ ფუნქციონალია მოტავს და კიდევ პროცენტები იმუდება. ფუნქციონალი გაშვება და ისინი მოტების თანხები ასეთ
ასეთ მოთხოვნები არ იქნება უწევია. ს გავამ შესაძლოა ნახვა, თუმცა დაგვიცე. ხო და არ იქნება, სადაც შეიძლება მოდებზე გასწავლა, როდესაც გასწავლა. გაფორმება ოფლაინ მოდებების არის ირინასთან თუ ოფლაინ მოდებს გააფორმებს და საერთაშორისო მაყოფილებაში. განცხადებები წინასწარ მიიღებაო დაპირავზე თუ 1 სექტემბერამდე იქნება აი განცხადებების მიღებაო. თუ უნდა გიქნეს განცხადების დაწერა რომ $5,000 უნდა შეიძინოს რომელიმე ლოტი, რომელიმე $5,000 იანი ლოტი, ესე იგი აი ამ მიმართულებით უნდა იმოქმედს, რაც აქცევია. ხდით? შემდეგ ესე იგი პირველი ეტაპის გაშვება ლოტებზე გაზრდილი პროდუქტებით შეიძლება არ იყოს აწერია. მიასწაც არა. შეიძლება აღარ მაგიწერია, რომ ეხლა თუ არ გავატეთებ ამას, ისაც უნდა შეხდეს ეს მაღალი პროცენტები, მაგრამ შეიძლება აღარ იყოს. თქვენ ასევე შეგიძლია თვალყურიადებნოთ რაოდენობას, რომელიც დარჩება პლატფორმაზე. კი ამ ლოტების რაოდენობა შეიძლება თვალიადებნოთ, რომ იყიდება იყიდება და იქის რაოდენობა აღარ რამოდენი თქვენ ქონდა, ხო? ცალკე ცალში იქნება მოცემული, რომ პლატფორმაზე აქ ასეთ იწერია, ხო? შემდეგ ფორმებმა ოფლაინ ლოტების არის მხოლოდ საერთაშორისო განყოფილების საშუალება. ცალკე ვერ მაგ, ესე იგი, მან განყოფილებით შეიძლება განცხადება და ეს განცხადებები ფამილია ლოტების გაფორმება გაშვებამდე უნდა მოხდეს 1 სექტემბრის 23-ის 1 სექტემბრამდე. ასეთი განცხადება დაგვხვდება. ეხლა მოდით ვისაც საინტერესო მუშაობა ფინანსებზე. მე არ ვიცი რენად საკმაოდ ხსნის მაგრამ ჩემთვის ძნელია რუსულიდან არის თარგმნა, მაგრამ საკმაოდა რეფერალ ბონუსი ლოტების მიხედვით, რომელიც გაფორმებული იქნება ოფლაინში, გამოიყენება იმის მიერე, რაც ეს ფუნქციონალი ელკა პლატფორმის ფუნქციონალი დაიშვება. მანამდე ეს დაირიცხება. ესე იგი, როგორ არის რეფერალური დოზი პირველი დოზიდან. ნიშნავს, მოწვეული ადამიანის, ესე იგი, ინვესტიცია, მოწვეული ინვესტიციიდან შენ გექნება 3%, მეორე დოზიდან 1%, ან მესამედან 19-მდე 0.5, 10-დან 19-მდე 0.2 და 20-დან 25-მდე 0.1. ნუ ხა სუბიექტური აზრია, რომ ეს პროცენტები ძალიან დაბალია, მომოტივირებული არ არის, მაგრამ პირდაპირ ორი დოკეტინი ნორმალურად 3% გამოვაჩინა. აქო შოს რა კარაქტერი პარაპაკეტები და თვითონ რომელიც უნდა თავში არის პირდაპირ 5000 ისწება და თუნდაც ზერბერის სისტემა შემოვიდეს $1000 ისწება, ხო? დავუჭერ $1000 და დაიყო ფუძე 10 რამდენია ეს გამადებების და არის ყველა მე ფორმაზე გამოიწება, ხო? ამ შემთხვევაში არ გვიჭდას. ესე იგი, ეს ციფრების შესაძლებლობები უთური კაპის და ფონდა შეგვიძლია თანხაც დაგენილი შეიძლება იმის მერე დაიწყება და აღარ გადაწყდება და გადაიწყება, ხო? და ისი გაჩერება ინვესტიციების შეჩერება შეზღუდულია და იქნება გაჩერებული მაშინ, როდესაც ამ თანხის შეგროვება მოხდება, ეფშენია თანხის შეგროვება და აღარ იქნება არაფერი მე აქვს შესაძლებელი, ხო? აი ეს ძალიან ძალიან კარგად გამკვეთით. ეხლა მოქმედი ინვესტორები, 200,000 ადამიანზე მეტია. საინვესტიციო წინადადებები 5,020 ზე მეტი, მეტი არა, 5,020 ჯამში. წინადადებები, რომელიც ცხოვრების ფაზაზე შენ შემოსავალს მოგიტან, აი 60,000 მოგებიდან, ეს არის 8. მარია ზედადება. ეს ისეთი პროცესია, რომელსაც ვთქვი, რომ ამ
ყველა ის კითხვა, რომელიც ჩატში გაიცრა ამ ფაქტორების პროცესში, ამ კითხვაზე პასუხი გვაქვს. ამ კითხვაზე პასუხი ჩვენ შეგვიძლია გუშინ გავიაროთ, შემდეგები არის გამოკეთდეს. ამიტომ გაკითხვით მოგდებოდეთ, შეიძლება ეს კითხვა ფაქტიურად იყოს დასმული. რომ ეს არის ასამდე ადამიანი, ყველა პროგრამის კითხვა და შემდეგ გაკეთებული რომელსაც თემა ეწოდა და ის ამდენ ამას პასუხს. შემდეგ ორგას კოლა ეს არის ესერტი იურისტი, რომელიც ვიდეო კითხებზე გვსაუბრა, ხო? ნაპირობები გაცნო პროექტში მონაწილეობისა. როგორ ნაპირობები შეიძლება პროექტში მონაწილეობა. ეხლა ნათანიელმა მოგვიყვებს ეს ხო? ხო, ვადა, წერია ვადა, რომელიც შემოთავაზებული პოზიციების ვადაზე წერია აქ. ინვესტიციები, რომელიც არის შემოთავაზებული 5 წლის განმავლობაში, ნაპირად, ეს მიგიძინა პრემიერ, რომ ელექტრონულ ჟურნალზე არის 10-ზე 4 ნამდვილი ხედა და ეს ძალიან კარგი. ხო და ერთი ნამდვილი ხას აი ამ მომენტში აი ეს ამ დავინოთ და გავამდიოთ რაღაცა ის ის რომ გამა ინვესტიცია გამოვიდეს ამ პროექტიდან და წარმოიდგინოთ ინვესტიციები პროცენტი ზა პორტფოლიოს დრამი პროცენტი იგი 5 წელიწადში შეგვიძლია ეს სახელი წაიღოთ უკან ისაც როგორც დაბრუნების პოლიტიკა და აღწნარის ხედა ამისაც საჭიროა ორი წელი ორი სიტუაციაა გამოდებული კომპანიასო ავტომატიკის ხიდარული მოქმედება მასშტაბი მონაცემების აპროჩი ავტომატურად გეძლდება და თუ აღარ გვიქნა რომ გააკეთებს ის ორი წელი ატყობინებს კომპანიას და ხუთი წლის შემდეგ უკვე თანხაც აიღო, რასაც წადეთ. ხო, კონკრეტულად თუ გადაიწყდეთ, ხო? შემდეგ ინვესტორს აქვს იგი ცხოვრების მასზე უფლება, რომ მიიღოს მოგებიდან თანხა 100%-ით. ასევე ის პროცენტები, რომელიც თანხობი ინვესტიციაში გააკეთა და ასე ვთქვათ, ის პროცენტები, რომელიც ინვესტიციის უზიდოდ დაკავშირებული ამასთან დაკავშირებითან ლაპარაკი, ხო? რა არის ინვესტორის მიღება? ინვესტორი იღებს მიღებას თავისი არჩეული არის მიხედვით პროპორციულად რა თანხაა შეტანილი, ესე იგი რა ინვესტიციებს გააკეთებენ, ხო? რა თქმა უნდა, იქიდან მიანგარიშება. შემდეგ პირობები არიფიკაციის არის წარმოდგენილი ინვესტორებისათვის კომპანიის მიერ და გახსნის მომენტიდან საინვესტიციო რაუნდი მოხდება, საინვესტიციო ეტაპი მოხდება, იქნება გამოყენებული და ჩვენ ამას ვიახავთ ესე იგი, ხო? შემდეგ ამანასწრებანია. ამანასწრებანია. ესე იგი ის ის თუ ისი კანდეს ამ ინვესტორი არ გადაგვეხდიდან და აიღებს ინვესტიციებს, მისი ყველა უფლება გადადის მემკვიდრეობით. დარეცხული პროცენტები შემთხვევით გადაცვალების შემთხვევაში არ შემცირდება და არც გეუქმდება. ეს გადადის მემკვიდრეობით ოჯახის წევრებზე. დიახ, ანუ ასე არის. ყველა ინვესტორთან იდება ხელშეკრულება
დაწვრილებები იღებთ. ინვესტორებისათვის დაწვრილებები იღებთ, რომ აი ციკლები ძალიან კარგია. ეს მოდა შენს მოყვარებას. ხო? ინვესტიციის განხორციელება შენობანი ფირმის მოხერხებული მეთოდით, ან მარკეტის გადაწყვეტით, ან გადარეცხვის სისტემებით, ასე შემდეგ. აქაც ეს რეგულაცია ძალიან კარგად გამოყენებული, აქაც მქონდა ამ ეტაპზე ჯერ კონკრეტულ კავშირში და მე როგორ დაიწერე საიტი, ის იქნება ეს ყველაფერი ალბათ გადახდის საშუალებები, ხო? ინვესტორი თავის ნაწილს მიიღებნო ხელშეკრულების საფუძველზე. ესე იგი, პროექტის ფუნქციონირების პერიოდში. რაც პროექტი ფუნქციონირებს მაგ პერიოდში. შემდეგ მაქსიმალურად ჯერვადიანი ინვესტიციები რა არის? წარმოება არ აქვს. ограничение поскольку служба. Если и ак, ну, служба, если служба сетима ам сакмянобас, если и реклама сакмянобас, сакмянобас, а мата рахсота. А когда сегдет и шарат, то царму асете квалифицированная а аппаратурис алгетас. О, если квалифицированная да მიცა, როდესაც არის იდეა რაღაც 50 წლის, შეშეფერდებელია რომ გაგრძელდეს სწავლება და დაკლება. აბსოლუტურად გაგრძელება არის, რომ აი ეს ყველა მომქმედი ინვესტიციები ორგანული მიწათმოქმედების განვითარების ასული განვითარების საქმეში. აი ასეთი იყო ინტერესთან დაკავშირებული ჩვენი მარკეტინგის პრეზენტაცია. მოკლედ, კონკრეტულად გასაუბრებო. ახლა გამოდის ესე იგი საინტერესო თემა, ეს სპეციალური საინტერესო უბრალოდ ვენადა პირველ სექტორამდე გოჩა შეგვიძლია ხოლმე რაღაც პირადი ხოლმე ხო შეგვიძლია და ნახოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ამიტომ დაუკვა შანსი ეხლა ვიტყვი განცხადებას და გამოვაკლოთ ესე იგი შეგვიძლია ჩვენ 30-35-ია ხო ყველი არის 4 ხო თუ შეიძლება პლატფორმაზე რომ მოახდინოს თანხა და გაკეთოს ეს გადაიწყო თუ კი ამ მაგალითები და ამბები აწყოს თუ არა მეორე დროს და შეგვიძლია პროცესი და მუშაობა ეს ინტერესები ჩვენ გვაქვს ასე რომ ماشي let's see მის შეხვედრა გავდგმო და რასაც აფშირები გიქნა პარალელ შეკითხები ან შეხვედრას გამოდი კომპანიის დაგვრული საქმე ხო მადლობისათვის ეს ჩემთან ერთად ყავი პროფესორი დიდი მადლობა მოაჩვენე და ალბათ ალბათ რომ გამოგვიყენებს ზონის შეხვედრას მადლობა